ლონდონში წიგნის საერთაშორისო ფესტივალი ლონდონ ბუკ ფეარი გაიხსნა. ვიცით, რომ ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა მსოფლიოში ყველაზე დიდი წიგნის ფესტივალია, სადაც ჩვენმა ქვეყანამ წელს დიდი წარმატებას მოიპოვა. შეიძლება ითქვას, რომ ლონდონის წიგნის ფესტივალი თავისი მნიშვნელობით არ ჩამოუვარდება ფრანკფურტის ფესტივალს და იქ ჩვენი ყოფნა ძალიან დასაფასებელია. Ეს ფესტივალი გულისხმობს არა მარტო წიგნის პრეზენტაციებს, არამედ ავტორებთან, პოტენციურ გამომცემლებთან და ლიტერატურულ აგენტებთან შეხვედრებს. სასიხარულო, რომ წელსაც ტრადიციულად საქართველო მონაწილეა ამ დიდი საერთაშორისო ღონისძიების. ახლა ლონდონიდან წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის ხელმძღვანელი გვანცა ჯობავა ჩაგვერთვება, რომელიც ფესტივალზე ქართულ ჯგუფს ხელმძღვანელობს და ისაუბრებს ფესტივალის დეტალებისა და მიმდინარეობის შესახებ. ლიტერატურა, რა თქმა უნდა, როგორც ქართულ ენაზე, ასევე თარგმანებში გვაქვს ჩვენ თალკეთუთხე გამოყოფილი ქართული ლიტერატურისთვის. საქართველოს დელეგაცია ეცადა, რომ მაქსიმალურად მომზადებული შეუხვედროდით ლონდონის წიგნის ბაზრობას. ჩვენ სპეციალურად ამ დღეების განმავლობაში გაგეგმილი გვაქვს საგანგებო მიღება საქართველოს ეროვნულ სტენდზე, რომელიც გაიმართება საქართველოს დელეგაციის და ასევე ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის ერთობლივი ორგანიზებით ჩვენი მხრიდან. რაც შეეხება თავად ბაზრობის დღეებს, ჩვენს ასოციაციას საშუალება აქვს, რომ უკვე მონაწილეობა მიიღოს ისეთ მნიშვნელოვან პანელ შეხვედრებში, ასე ვთქვათ, პანელ დისკუსიებში, რომლებიც აქ იმართება, რომელიც ეხება მსოფლიოში არსებულ მნიშვნელოვან პრობლემებს. ეს არის გამოცემის თავისუფლება, სიტყვის თავისუფლება, საავტორო უფლებების უფლებებთან დაკავშირებული საკითხები და ასევე, რაც მნიშვნელოვანია, ჩვენ მოგვეცემა საშუალება ბაზრობის დახურვის მომდევნო დღეს, 15 მარტს, სახელმძღვანელობის გამოცემათა ასოციაციის ფორუმზე, ასე ვთქვათ, გავაკეთოთ მოხსენება იმ ვითარების შესახებ, რაც ქართული სასკოლო სახელმძღვანელობის მიმართულებით დღესდღეობით არსებობს და ვიმსჯელოთ იმ პრობლემებზეც, რომელიც დღეს გვაქვს. ეს არის დაახლოებითი შეჯამება ამ დღეების, რაც ლონდონის წიგნის ბაზრობის ფარგლებში იგეგმება და, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ძალიან პოზიტიური და დადებითი იქნება ჩვენი სკოლის კოლეგების გამოხმაურება ქართული სტენდის მონაწილეობით. ძალიან დიდი მადლობა. მართლაც მნიშვნელოვანია დამეთანხმებით, რომ ყოველ წელს ეს მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქებში ესეთ მნიშვნელოვან ფორუმებზე საქართველო ესე სოლიდურად არის წარმოდგენილი, ძალიან მახარებს წიგნით, ამ შემთხვევაში წიგნით, რა თქმა უნდა.